ისთვის იგრძნობოდა თუ არა მის რიტორიკაში ესეც ხომ აი ყველა ვიცით ვინ ხართ რაღაცა ყველა დაგიმახსოვრეთ ყველა იდენტიფიცირებულია ხომ აი რას უნდა ველოდოთ იქნება თუ არა მათ შორის ალბათ ოპოზიციონერი დეპუტატებს ისედაც რახასიაძეც იღვიძებდნენ მაგის მიხედვით აკავებენ ამ ქვეყანაში შეიძლება ითქვას მაგრამ ველოდოთ თუ არა მე უფრო მეტ რაღაცა აი ზეწოვას ძალადობას მათ შორის კრიტიკულ მედიაზე რომლის როლსაც თავად უსვამდნენ ხას სამოქალაქო სექტორზეც და ოპოზიციაზეც. მოგესალმებით, დიდი მადლობა. დამარცხებული ქართული ოცნება, ამ ნაწილში დამარცხებული ქართული ოცნება უფრო საშიშად გადაიქცევა თუ არა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. გუშინდელი ინტერვიუ ჩემთვის იყო დასტური იმის, რომ ქართული ოცნებამ სერიოზული დარტყმა მიიღო. Da, ეს დარტყმა იყო მრავალმხრივი, როგორც ქვეყნის შიგნით ამ სერიოზული პროტესტით, რომელსაც ვერ აკონტროლებდა ვერც ერთი პოლიტიკური პარტია და პოლიტიკური მოთამაშე, და ეს იყო მთავარი პრობლემა ქართული ოცნებისთვის, ასევე საერთაშორისო პარტნიორებისგან და რა თქმა უნდა ოპოზიციური სპექტრისგანაც პარლამენტის შიგნით. ეს იმდენად მრავალმხრივი დარტყმა იყო, რომ ქართული ოცნება ჯერ მე მგონი, რომ აზრზე ვერაა მოსული და ეს ინტერვიუები და ეს განცხადებები და განსაკუთრებით ასევე ერთ-ერთი დეპუტატის ძალიან მდარე მუქარის პოსტები დიტო სამხარაძეს გულისხმობ, გულისხმობს ინერციით არიციან ჯერჯერობით რა გააკეთონ ჩემი აზრით. ქართული ოცნება არის სერიოზულ პრობლემის წინაშე, გააგრძელოს თუ არა, ნუ აგრძელებს პრინციპში. იგივე მდარე პროპაგანდა, კრემლისტური გზავნილება, რამაც აქამდე ვერ იმუშავა და ამის დასტურია, სწორედ სერიოზული პროტესტი, რომელიც მიიღო რუსული კანონის გამო და სერიოზული დარტყმები, რომელიც მიიღო ჩვენი პარტნიორებისგან, რომლებიც არაპირებენ, რომ მიატოვონ ეს ქვეყანა, მიუხედავად ქართული ოცნების ღიად პრორუსული პოლიტიკისა. თუ გადაეწყონ ახლა და მოიქცნენ წესიერად. ამიტომ ამ გაგზა გასაყარზე არიან. რა თქმა უნდა, ამ პროცესში შიგნით ექნება სერიოზული დაპირისპირება. არიან ქართულ ოცნებაში ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ საკმარისია ეს კრემლისტური და პუტინისტური დაპირისპირება საკუთარ საზოგადოებასთან და იქნება ეს ორმაგი თამაში გასაგები, აქამდე ხომ მოყვებოდნენ ბიძინა ივანიშვილის ორმაგ თამაში, მაგრამ ფრთხილად გავაკეთოთ, როგორც აქამდე აკეთებდნენ ფრთხილად. ან გადავეწყოთ და მოусმინოთ ჩვენს პარტნიორებს, რომელთა გარეშეც ეს ქვეყანა ვერ განვითარდება და რუსეთთან ომზე თუ ასაუბარი, ეთიან ამბობს რუსეთს არასახელებენ, სპეციალურად არასახელებენ. არ დავრჩეთ მარტო მთლად რუსეთთან, იმიტომ რომ ამ ადამიანებს მართლა ეშინიათ შიგნით ომის წამოწყების და ჩვენ კი არ გვეუბნებიან და საზოგადოებაში შეაყვება, მაგრამ თავად ხომ იცი რომ ომზე როცა საუბრები, ლაპარაკია რუსეთზე. და ამიტომაც უსმინეთ, ხომ ღარიბაშვილის მთელი ინტერვიუ იყო პუტინთან საუბარი, რომ აგერვართ თქვენს პოლიტიკას ვატარებთ, სატანებს ვეძახით ყველას, რავი, გვეჩვენება ყველაფერი, რაც შეიძლება მოეჩვენოს პრორუსულ ხელისუფლებას და აგერ ვაჟღერებ პრემიერ-მინისტრს, პირველი ადამიანი რამ, პირველი პოლიტიკოსი რამ ქვეყანაში და აი ასეთ სისულელებს ვლაპარაკობ, ხო სასაცილო იყო რასაც ღარიბაშვილი ლაპარაკობს, მან ძალიან კარგად იცის, ეხლა ამას ვერავი ვერ დამარწმუნებს, ღარიბაშვილმა ძალიან კარგად იცის, რომ საუბრობდა აბსურდს, სისულელეს და სასაცილო გზავნილებს აგზავნიდა ახალგაზრდებისთვის. პუტინისთვის შეიძლება სასაცილო არ არის, დასტურია, რომ აგერ თქვენთან ვართო და დღეს მთელი დღე ხო აქებენ კიდევაც რუსეთინა. მაგრამ აი ამ გზაგასაყარზე ახლა ქართული ოცნება, რომელი კი ძალიან დარეა ეს გემოვნო კომპლიმენტებს ეუბნებიან. ძალიან კი, სამარცხვინოა, როგორი სამარცხვინო რიტორიკაცა, ისეთ სამარცხვინო შექებაცა, ასევე ისეთვე სამარცხვინო ქვეყნისგან და საშიში ქვეყნისგან ამ ქვეყანაში. შიგნით რა მოხდება ახლა ქართულ ოცნებაში, ამას აქვს მნიშვნელობა. ამიტომ მნიშვნელობა აქვს ჩვენს სწორ პოლიტიკას, ახლა მაქსიმალურად ეცნებიან დისკრედიტაცია მოახდინონ ასევე ქართული ოპოზიციის, დემოკრატიული ოპოზიციის, ამას ეცნებიან მაქსიმალურად. ამიტომ თითოეულ ჩვენ გზავნილს განცხადებას აქვს მნიშვნელობა, მათ შორის როცა ვსაუბრობთ აქციებზე, მოლოდინების გაზრდა, მოთხოვნების შეცვლა, თავში დადგომა მაგალითად ამ ახალგაზრდების სათავეში, რომ ჩვენ ვართ აქ პოლიტიკოსები გადამწყვეტი, ეს ყველაფერი არის დამანგრეველი და პირდაპირ ასხამს წისქვილზე წყალს ქართული ოცნების. უნდა ვიყოთ ფრთხილად და უნდა ვიცოთ ღარიბაშვილი ვერავის ვერ შეაშინებს ამ ქვეყანაში. მისი არაშინა საკუთარი გუნდის წევრებსაც დააკვირდით და მიხვდეთ, ღარიბაშვილი კომიკურ ფიგურად აქვს წეული უკვე და არ დაგვავიწყდეს, რომ მეორედ მოავლინა ბიძინა ივანიშვილმა პრემიერად, როდესაც გაუჭირდა და დასაჭირო იყო ასეთი პოლიტიკის გატარება და თვითონ რას ეძახის ბიძინა ივანიშვილი, ამასაც შეხსენება არ ჭირდება საზოგადოებისთვის. ამ პროცესში ვფიქრობ, ჩვენი როლი უნდა გავითავისოთ ოპოზიციონერ დეპუტატებმა, თორემ ოპოზიციონერ პარტიებმა და პოლიტიკოსებმა, რომ ახალგაზრდებმა ძალიან კარგად აჩვენეს თავისი როლი. პირდაპირ აჩვენეს, რომ დამოკლეს მახვილივით კიდე ეს საკითხი მაგათ თავზე. კი ბატონ, დაგიბრუნდებით აუცილებლად და მიშა, თქვენც მინდა გკითხოთ, რას უნდა ველოდოთ? ხომ აი ქალბატონ ხათუნა